მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ ისევ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს $1000. ვიდეოს ვალაიქებთ აუცილებლად, არხსაც ვიწერთ აუცილებლად, პრომოკოდი საიტზე გამოვიყენოთ აუცილებლად 0, სადაც დაგერცხებთ 10% ზემოდან ნებისმიერ დეპოზიტზე და გაჩქობთ 50 ცენტს, ვინც იქნებით პირველად საიტზე. საიტზე გათამაშება, ვინც არ იცით, ალბათ ყველა მიცით, მაგრამ მაინც იქნებიან მე ახალი ხარ და არ იცით, სადაც თამაშდება სკინი. ამჯერად მხოლოდ ერთი სკინი მაქვს, ჯერჯერობით, ახალი ჯერჯერობით არ დაგვიმატებია. ველოდები მეც $10 თუ დაადეპოზიტეთ, ან $10-ზე მიიღებთ აი ამ 600-700 დოლარიანი ჯანის გათამაშებაში მონაწილეობას რენდომად. ანუ თქვენი დეპოზიტის დროს, როდესაც დეპოზიტს მორჩებით, 5 თუ ამოგივარდათ სასაჯუქრე, ანუ მოიგეთ აი ესეთი დანა. კარგი. სანამ ახლა მე გადავალ кейსების გახსნაზე, გეტყვით ორი სიტყვით პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ ან გაყიდოთ ან გადაცვალოთ სხვა სკინებში. ტრეიდზე გვაქვს 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ 00-ზე. აი ესე და ამგვარად შეგვიძლია ახლა უკვე დავიწყოთ кейსების გახსნა. რაღაცა მე მგონი ტრადიციად მეკცა და ეგრევე უნდა ვატაკო და გავხსნა აი ეს кейსი. ვნახოთ დღეს რას იზავს. $260 თუ კაი ხარისხია? ვა. Well-worn დაგვიგდო. ეს $260 ხო იყო, აი ეს ამას მიგდებდა ხოლმე ხა და იაფენი დაგვიგდო. კარგი, ეს აღარ გავხსნათ, მოდი ჩვენი ლამაზი და საყვარელი кейსი, რომელიც ძირითადად სულ გვაპროფიტებს ხოლმე და ეხლა რატომაც არ დაგვაპროფიტა. რაღაც ეს $54 field test-ია თან. ლუნარი გავხსნათ, მოდი ორი ცალი. ეს რა გავიგო ეხლა აქ და F5? ეს რაღაც ბევრ ქულებს მაძლევს? აჰა, refresh-მა ცოტა გამოასასხა. მოდი ერთ battle-ს გავაკეთებ მე. უცბად 3-3-ზე სანამ battle-ს არ მოვიგებ, წაგებით. არ მოვისვენებ, ხო? რამე ერთი case ჩავდოთ, ისეთი. Dead hand case-ი ჩავდოთ, მოდი. ვა, ეს ძალიან ძვირს. ეს არა ამას? რატომ არა აქვს? რომელიმე кейსი ავიღოთ. კაი იყოს, აი სალონ кейსი ჩავსვათ ესე. 8 ცალი. და ბოტებთან გავუშვათ. იყოს ერთი ალექსა და მეორე იყოს ემილი. აბა მიდი. ვნახოთ. ვაფშე რა დევს ამ кейსში? აა, ვერ დავინახოთ რა დევს кейსში. დავაი. $40 მე დამიგდო ხალხო რო იცოდეთ, ანუ underdog-ზე $40-იანი, აი ესე უცბად, აჰა, $11-იანი. ე ბიჭო, შობე რაღაცა და იმათთან ოღონდ ჩემთან რა სულ ამას აღებ, რამდენი პროცენტი აქვს ამ დამპალ ღორს. ნახე ბიჭო, კიდე ეს დააგდო. 95 დოლარი. ვაიმე, შემილია ხალხო. აუ, ისევ ეს დააგდო. 5 8 6 1400 ქულა. წავაგე. მაგრამ ცდად ღირდა. ბიჭო, რატოა ესეთი რაღაც? ერთხელაც მივცეთ აბა F5. კარგი, აბა Legend, ესე სამი ცალი. ვინო პრიმო. $10. აბა Divine ორი ცალი. ეს ფამასი მე წყევლასავითაა ჩემთვის ეს ფამასი. სადაც არ შევდივარ, ყველგან ფამას მიგდებს. აბა ბისტი ვნახოთ. ოპ. რა გადახვიდე იქით? ეს რა არის? AWP-ა რაღაცა წითელი. ვიმე, $57. არც დაგვაპროფიტა ამის დედავატი. კაი, აი ამ სამ кейსში ხარ, რომელი ავირჩიო ხალხო? ამაში და ის ზემოთ როიალი. მე მგონი როიალი კაი ხანია ეს არ გამიხსენე დაჟე რა. აბა დრაგონლორი? დანა. რა ეს დანა? არ არის ძვირი. 137 დოლარი. მხოლოდ და მხოლოდ. დავშა 122 დოლარი, რომელსაც მე დავხარჯავ death case-ში ახლა სამცალში. არ მიკდებს არაფერს თუ რა ხდება თო. კაი, მოდი სამი ცალი ესეც გავხსნათ. კარჩი, არც არაფერი არ გაუვარდა რა. ცენტებს გვიგდებს. აი ეს შეგვიძლია ერთ ცალი გავხსნათ რა გვაყოფ. წავედით upgrade-ში. სხვაგან არაფერი არ გამოგვივიდა, იქნებ აქ მაინც გამოგვივიდეს. ვაფშე რამდენი გვაქვს ფული? რა ხდება და? აბა ეს არ გაგვიხსნია და აქ შევარდეთ. 28415 ჩავახჩენ, არ წერებოდა აქ. 28415. 5 დოლარი. აქ გვაქვს რამე ქულები? არა, არაფერი არ გვაქვს. რამდენი გვაქვს ფული? 555 დოლარი. ეხლა მე ერთ სი მეცადე ჯერ ესენი. ეს შეგვიძლია უკვე. კაი. 10x. აი, რადგან ესე ხდება ყველაფერი. აი ეს ყველაფერი არის 525 დოლარის და 2000 დოლარში. აი ეს factory new 23%-ში. აი ერთხელ უნდა დაждდეს არა ამაზე, ერთხელ ხო უნდა დაждდეს. მარცხნივ. სწრაფად დაიწყო უბრალოდ დატრიალება. არაო რა, დღესაც არაო. არც ისე გვიყარა, არც აპგრეიდმა არ გვიყარა, არც ბეთლმა დღეს მოკლედ ჩვენსკენ არც ერთი არ იყო. ერთადერთი ხა რაც შეგვიძლია ჩვენ არის არხის გამოწერა, ამ ვიდეოს დალაიქება და პრომოკოდის გამოყენება ზერონო. რომელიც დაგიმატებთ 10% ზემოდან და 50%-ს გაჩქოთ ვინც პირველად იქნები და გათამაშა გვაქვს თუ დაადებთ 100 დოლარს მიიღებთ აი ამ დანის გათამაშებაში მონაწილეობას. მე დღეს დაგემშვიდობებთ. ნერვები მომეშალა, პაკა.